ეს ერთ-ერთი სერიოზული ექსპოზიცია თბილისის ისტორიის მუზეუმის ქარვასლის საგამოფენო დარბაზიდან. 4 წლის ანაფარჯიანი სერიოზულ განაცხადს აკეთებს გრაფიკულ ნამუშევრებზე. ფაქტი არის საინტერესო იმით, რომ ძალიან უკვე ჩამოყალიბებული გრაფიკოსია. აი შეგიძლიათ ნახატებში ნახოთ და რომ ის არის გამომგონებელი. აი თითოეული, აი 100 ნახა ალბანი და 100 ორჯერ სხვადასხვანაირად გააფორმა. რა არაჩვეულებრივი გრძნობა სივრცის. აი სივრცეს ისვისეს, მისვისეს არაფერი არ არის. ძალიან მარტივად აკეთებს ამ ალბანს და ნუ ჩვენი მხრიდან შევეცდებით რომ ალბანის კატალოგი გაუკეთოთ, იმიტომ რომ დავაინტერესებს სპონსორები ამით. რათა ეს მისია, ეს გამოგონება დარჩეს საქართველოს როგორც ნამდვილი გამოგონება. თავად ავტორის კონცეფცია კი კონკრეტულ ნამუშევრებზე ასეთია. ბაია, ციცინათელების წენსია. სამურაშია ხდა. სამურა ქიამაების წენსია. ეს ყვავილები ამიხსენია ხოლმე. კატალოგა გადახდები. იქცევა. მიწის ძრამო მოხდა და იქცევა ამიტომ. და როდის ახასე? როდის? რაცა 3 წლის იყავი. ალბათ ცოტა ან სულაც არავის გიფიქრიათ ყვავილზე, რომელიც მიწისძვრის დროს იქცევა. ხო და ნახეთ ეს გამოფენა, ის აუცილებლად ბევრს მოგცემს.